დედაქალაქში ნაძალადევის რაიონში ჭოპორტის შესახვევში კომპანია Georgia Water and Power-ი სარეაბილიტაციო სამუშაოებს ახორციელებს. რეაბილიტაცია მიმდინარე თვის ბოლოს უნდა დასრულდეს. შედეგად ადგილობრივებისთვის წყალმომარაგება გაუმჯობესდება. ნაძალადევის რაიონის გამგეობის და კომპანია Georgian Water and Power-ის აქტიური თანამშრომლობის შედეგად ჭოპორტის ქუჩაზე ნაძალადევის რაიონში გვარდება პრობლემა, რომელიც 15 წლის განმავლობაში აწუხებდა აქ მცხოვრებ მოსახლეობას. ამ თვალსაზრისით ძალიან აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები. კომპანიას გეგმის მიხედვით მიმდინარე წელს ნათახული აქვს 70-ზე მეტი ქუჩის რეაბილიტაცია. ამ ქუჩებიდან უკვე 11 ქუჩა გაკეთებულია ამ დროისათვის. ეხლა ერთდროულად მიმდინარეობს კიდევ 10 ქუჩაზე სამუშაოები და ერთ-ერთი ქუჩა არის ჭოპორტის შესახვევი, სადაც ხედავთ, რომ მთლიანად იცვლება ყველა კომუნიკაცია, წყალსადენი და კანალიზაცია. ახალი გამგეობა დაინიშნა თუ არა, მაშინვე ოპერატიული გამოხმაურება ჰპოვა ნაძალადევის გამგებელმა, იყო ჩვენთან მოსული და მივიღეთ შეპირება ქუჩის სრული რეაბილიტაციის შესახებ და რამდენიმე თვეში ეს, როგორც თქვენ ხედავთ, უკვე სრულდება.